აბა, მოგვიგო რა ბაზარი. სან ჩართულია, ზოგ გადამოწმებულია ქარსავლო და თუბინა. მე ცოტა ქარსავლო თვითონ გამიტანო სიქამდე და მე ნიგ დავს. ერთი, ორი, სამი, დავიწყოთ მოძრაობას. არ დაჯდი, არ დაჯდი, იმოძრავე, გააგზელე მოძრავე. აი ეგრე ამოიწია ხო უკვე. აი ეგრე, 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 მიდი, მიდი კიდე. კარგად შემოდი, შემოდი კიდე. კარგად დაჭიქი. კარგად ხარ? კი, ძმა. აბა, ეს ჩართულია? აი ფონდია რა. იქედან უფრო შეხედო, უფრო საშიშია. შეიძლება მე მგონი ვაზი. სასროული. დიაგნოსტიკა რა მე ზესტახმოს ნახო ერთ ვარ და გაჭიროს თუ მოხდე ხაზზე ვარ რა
შემოფედრი ქარებია რა ისე. აა ვიციოთ მაგრამ. ეს რო დისიტვირთება. ყვალისთვის რა, რა ყვალი. თუ გინდა იმასაც უნდა ჩელბაგასაც და აი მაგრა ისე ამონებო Go, Sharon, Darun, Darun, Darun. Save the net, huh?